სამშობლო სტიქია თიბათვე. ქარის ფარაა, შეღამება, მოვიდნენ ქრები. ქარმა მოდენა, მოასწორა, ველიან ჩრდილებს, არასწორია ქარები და სწორია ქრები. როცა ვეღარ ქრი, უფრო სწორად ვერ იმორჩილებ, რასაც ფლობდი და საუკუნე რასაც ფარავდა. ქრები ქრიან და მეშლებიან სუმზედ, სუდარად. რა კი დამუნჯდა, ამიტომაც ალაპარაკდა ვარო სამშობლო. მეხვიაო სუმზედ, სუდარად, ვარ უსამშობლო, უფრო სწორად ქარი ამბობდა. რად დატრამალდა თვალი ამის გამო და ზოგი იფიქრებს, ახლა აჯობებსო წყნარი ამბორი. ვიფიქრე აქ სჯობს მიწახარ და გამომიზოგე, ხან ავაზაკად გემსგავსები, ხანაც მნათედ და თავად მიცოდე გაუმხელლად, გულში ვინავარ, სული შენს ხელში ჩამებნა და მე ვთქვი გათენდა. ძივი შენს თვალწინ დამიცრემლდა, შენ თქვი მდინარე და აქაც ქარი იყო ქარი და ქარი წყალი. ნაძინარ მინდვრებს ვერაუვალ თვალის მობანად, მოულეველი და ორწყული და თანაც მწყრალი. შეფარებული სათიბწვიმებს და მალობანას და თიბდა თვეში, თიბა თვეში და ქარი წყალი. ანარეკლია, ნამზევარი ნუ გეგონება. რაც სიშორეა, თუ კი ზოგჯერ სხივი მოუჩენს, ნარდა ეკლიანს ვარდადუღირს მთელი ქონება. შესაბამისად მწარეს ტკბილო ისხამს, მოურჩა თუ კი ჭრილობა, გამოწვდილი მუჭად, სამადლოდ, ნაგრო პატივებს ხურდა თაყვანს არქმევს სახელად. სტომაკ დილეგში, ვინც მორიგჯერ ქარმა დაბადა, ან ხეტიალი დააბედა თავზე საყრელი დაბადებიდან და ხელად აქვს მჭიდი გამოწვდილ. სათოფურებზე მოთვალთვალე გუგა დანარჩენს, გამოიგონებს, ბედისცას და თუ კი წამოწვიმს. წამო, წვიმს ჩემთან, არ დატოვებს ქვაზე დანარჩენ ქვას და ვენახსაც, სამტევნეს და მოსაძინებელს, სამაგიეროდ თავზე საყრელს წვიმის ზვინებად. მე გარეთ დავრჩი, გამოვყევი დამალობანას ძილის მდინარის პირულთან და მე დავრჩი გარეთ. გადამავიწყდა მაკიაჟით პირის მობანა და თიბათვისთვის სათიბწვიმებს ამოდ ვეფარე და თიბდა თვეში, თიბა თვეში დავმალო განა. გადამელია გულში გული, ღამეში მთვარე გადაიქროლებს, გადაივლის, მაისიც გავა, წყალი წყალდება, გეძალება. ნუ მოედები, თანაც ერთმანეთს საყვარელო და ისევ გავართ, როგორც ერთმანეთს მეძავები ან პოეტები.